გორის მუნიციპალიტეტის მერის მოვალეობის შემსრულებელმა სიმონ გულედანმა საკრებულოს თავმჯდომარესთან დავით რაზმაძესთან და კეთილმოწყობის სააგენტოს თანამშრომლებთან ერთად მეეზოვე ქალბატონებს ქალთა საერთაშორისო დღე მიულოცა. ხელისუფლების წარმომადგენლებმა მეეზოვეებს მათი შრომის დაფასებისა და მადლიერების ნიშნად ყვავილები გადასცეს. ყველა ქალბატონს ულოცავ მარტს. დღეს ჩვენი მუნიციპალიტეტის მეოზოვე ქალბატონებს მიულოცეთ 8 მარტი. რომელიც იმსახურებენ განსაკუთრებულ ყურადღებას და სითბოს. ისინი ემსახურებიან ჩვენი ქალაქის სისუფთავეს, თვისთვისაც მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავხადოთ და კიდევ ერთხელ ულოცავ დღევანდელ დღეს 8 მარტს. Ვიფასო ქალბატონებო, გილოცავთ ქალთა საერთაშორისო დღეს, გილოცავთ გაზაფხულს. მინდა იყოთ ბედნიერები, წარმატებულები, დღეგრძელები. იყოს თქვენს ოჯახში ბედნიერება და გაზაფხული, რომელიც სიცოცხლის საწყისი არის, აი სიცოცხლის საწყისი არ მოშლილი იყოს თქვენს გარშემო. იყავით ყოველთვის ლამაზები. კეთილმოწყობის სააგენტომ ქალაქის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობასთან ერთად 8 მარტის დღესასწაული მიულოცა ჩვენს მეეზოვე ქალბატონებს. მეც ვუერთდები ამ მილოცვას, მიულოცავ საკმაოდ ღირსეულ საქმეს აკეთებენ ქალაქისთვის და არიან ადამიანები, რომლებიც ყოველთვის უნდა იქნენ დაფასებული და ამასთან ერთად ყველა ქალბატონს მიულოცავ 8 მარტს. დიდი მადლობა ჩვენი დაფასებისთვის ყველა ქალს საქართველოში და საერთოდ ყველა ქალს ულოცავ 8 მარტს. ჯანმრთელობა, სიკეთე, ბედნიერება და ამ გახარებისთვის დიდი მადლობა. მინდა ყველას მიულოცავ 8 მარტი, ყველა ქალბატონს. ის მოულოდნელი იყო ჩვენთვის ახლა სამუშაოზე ხარ და უცებ რომ მოვიგიტანენ. მინდა გადამადლობა კიდე ჩვენ უფროსობას ესეო შეწუხდა და დაგვირიგა. ძალიან დიდი მადლობა ყველას. თან გაგვიხარდა.